იყო მათ შორის ანუ ღმერთის განკაცების მიზანდასახულობა, ანუ რისთვის განკაცდა ღმერთი და რატომ იყო საჭირო რომ ღმერთი განკაცებულიყო. ამ ეს კითხვა რა თქმა უნდა ჩვენ არ გაგვჩენია და პირველი საუკუნეებიდან იყო ამგვარი კითხვები ეკლესიაში. თუ ვინმეს უნდა გამოსწორება, თუ ვინმეს უნდა დაბრუნება ღმერთის წიაღში, როგორც ადამიანმა შეძლო ეს და ის ახლა სათასოსფელოში მკვიდრობს, წმინდათა დაში ასევე თითოეულ ჩვენგანს აქვს ამისი საშუალება, რაც ქრისტეს განკაცებამდე იყო შეუძლებელი. ყოველ ოთხ შაბათს 18 საათსა და 5 წუთზე ღვთისმეტყველების საათი წამყვანთან დეკანოს გიორგი ხანთაძესთან ერთად. მაცხოვარმა ეს გააკეთა უცოდველმა. თან ღმერთმა ჯერ განკაცდა და მე უცოდველმა. ეს ყველაფერი არის იმ ხელა სიყვარულის გამოვლინება. რა ვიცი, ამას ალბათ ადამიანის გონებისაც უჭირს რომ იცდეს.